Kao mordes, mongez alma bero, gorax, imedia gargat xar da, imedia xodze xar, mongelet. Mibdi uart, satev zaot, kalmaxe, kalmaxi. Nu, besi xo, elsi amus, ga igesen. Kalmaxe mibdi uart, mingu brugo, satev zaot. Nahot, ragamo wa, cesit sezoni, akamdes unna gaxneleo. Agrama, un virusis gamo, gada debulia, tramechi ixneba. Sezoni mara, mara, nahe raxteba. Ravna, in chavu vili, chamo vili, am tbaze, sul xedav, da axlo bit, otsios, da, time, tevzet, gazda, tevzaobs. Magra, არ მინახავს ამ დროის განმავლობაში ვინმე ეს რომ დაეჭიროს 18 თევზი, ისე რომ მაინტერესებს რა ხდება საერთოდ ამ ამბავში. წავალთ ცოტა ხანი ვითევზავებთ და მთავარი მიზანი არის მთელი ამ ვიდეოსი რომ დავიჭიროთ კალმახი ტბაში. ამ ტბაზე ვართ ნამყოფები, ხშირად დავდივარ ამ ტბაზე და იმედია ეს ვიდეო მოახცევს თქვენამდე, იმიტომ რომ თუ ვერ დავიჭირე კალმახი არ დაიტვირთებ ეს ვიდეო, ხო? ეგრეა ფაქტიურად. და თუ დავიჭირეთ და თუ აიტვირთა, ხო? ესე იგი იმიტომ აიტვირთა რომ დავიჭირე. Logikuri, zavet. Amovedit megobrebo, როგორც ხედავთ, თუ არ ვიცი ხედავთ თუ არა, ძალიან ბევრი ადამიანი თევზავს ამ პატარა ტბაზე. Ну, რა თქმა უნდა, იცავენ სოციალურ დისტანციას, თუ როგორც არის. ერიდებიან ერთმანეთს და ჩვენც მოერიდებით. Моглет, დავიწყოთ ერთი თავიდან, ახლა საითას მიემართები და ნენელა დავიძრათ უფრო ტყისკენ. Моглет, სანაპიროებს მიყვეთ. სხვა გზა მაინც არ არის. Tan unda gavitvalisinot khalkhits unda moveridot chota nakhot ra gamova ra media ragatsa erts mains davijert qila ara movedit megobrebo minda visargeblo shemtkhovi da didi madloba gadagikhadot 20000 gamomtserze 20000ze meti vart magram nu jigrebi khart gaikharet visats ar gaqts es arxi gamotserili shegizlet gamoitserot ratkoma unda da laikot ეს ვიდეო და დაელოდოთ ახალს. ახლა რა მინდა ვთქვა, მათ გასაგონად, ვინც ახლები ხართ მეგობრებო, ამ არხზე ნახავთ ცოტა ყველაფერს, არ არის ერთი კონკრეტული თემა აღებული. უბრალოდ შეიძლება იყოს ესეც ჩაითვალოს ერთი კონკრეტული თემა და ეს კონკრეტული თემა შეიძლება იყოს მე თუ რას ვაკეთებ ყოველდღიურად, ყოველკვირეულად და მე განახებთ იმას, რასაც მე ვაკეთებ. ხო, რავი, მე მგონი ასე ჯობია, ასე რომ ზოგჯერ შეიძლება კულინარია შეგხვდეს, ზოგჯერ შეიძლება unboxing-ი შეგხვდეს, ზოგჯერ თევზაობ და ზოგჯერ კაფეში ვზივარ ყავას წრუპო. ხო ხდებით რა? მოკლედ გამოვიყენებთ აი ესეთ ultralight ჯოხს, პატარა ყოჭათი, თუ როგორც არის. სატყუარად გამოდიცადოთ აი ეს ჯერჯერობით, მაქვს ბევრი სხვადასხვა ფერის და ნახოთ რა გამოვა. მაშასე პირველი ქასტი ეს კიდე წოდე. ალი ცოტა ამღრეულია, მინდა გითხრათ. Თევზაობ კალმახზე მეგობრებო, თუ ვინმე შეგიძლიათ რამე რჩევების მოცემა, რა გამოვიყენო, რა სატყუა რა გამოვიყენო, ან როგორ ვითევზაო, სიამოვნებით მოგისმენთ, უნდა იზარებთ, დატოვეთ კომენტარი და საერთოდ ყოველ ჩემ მოგზაურობაში თუ ვიდეოში ვეცდები უპასუხო რენდამ კომენტარებს. რენდამით არ იქნება, უბრალოდ მე ნახავ რაც იქნება და რაც უფრო საინტერესო მომეჩვენება, იმას უპასუხებ, ასე რომ არ დაიზაროთ კომენტარი. მოსობაში გადავინაცვლოთ მეორე მიმართულებით. ცოტა ზევით ავიდეთ და მე აი ეს ხის სანაპიროს გავუყვეთ. ნახოთ რა გამოვა. ძალიან ბევრი ბალახია ახლოში და უკვე მესამეჯერ ჩავბურდე ანკესი, ასე რომ გადავინაცვლოთ სხვა მიმართულებით. ყველგან სადაც მგონია რომ თევზი უნდა იყოს, ზუსტად იქ არ არის მეგობრებო თევზი, არ ვიცი რატომ, მაგრამ ესეა. მოდი შეუცვალოთ, სატყუარა არ მომწონს. ცოტა მოდი დავუყენოთ აი ესეთი სატყუარა მეგობრებო ამის ნაცვლად. ნუ ნახოთ რა. როგორც მოგახსენეთ, ბევრი სხვადასხვა სტილის მსგავსი სატყუარა მაქვს და სადოთ ყველაფერი ჩვენი რამ იდის, იქნება რომელიმეზე წამოვიდეს. რაულ ყველაზე ძალიან ამას ვერ ვიტან თევზაობაში, ლოდინს. არადა მთელი მუღამი თევზაობის ზუსტად ეგ არის.
ლოდინი და იმ ერთისთვის დალოდება, რომელსაც ამოიქონდა, შეიძლება იყოს შენ ცხოვრებაში დაჯერილი ყველაზე დიდი თავის, ასე რომ. ნახოთ, ჯერ ახლა ხანს მოვედით, ასე რომ არც არ გვეჩქარება. ნახოთ რა გამოვა. ასევე ვინც კითხულობს ჩემს პოსტებს YouTube-ზე, community-ში, მათ უკვე იციან, მაგრამ იმად გასაგონათ ვიძახი, ვინ შეიძლება არ იცოდეს და არ კითხულობდეს. გვექნება რამოდენიმე სხვა ჟანრი ტყეში, რა თქმა უნდა, ირაკლი გაიგე შენ, ტყეში ბიჭო. გახედე საცხოვრობ. ტყეა ძმა ჩემთან, ტყე. რა გავაკეთო? ხო, იქნება სხვადასხვა რაღაცები ტყეში. მინდა hunting gear-ი, ესე იგი სანადირო სათევზაო და კემპინგ გიარი განვიხილო სხვადასხვა საკვებებით. ამბავი საქმე მე მგონი საკაიფო გამოვა. თან ესეთი რამეა, რომელიც მე ვასება, მომწონს, ну კონკრეტულად ახლა აი ამ თემით ვარ დაინტერესებული და ну ბოლოში ხომ თანხმდებით იმაზე, რომ ის უნდა ვიღო, რაც მე მომწონს, სადაც მეც ფალისობ და რაც ჩემთვისაც საინტერესო იქნება. ჩემიკა. ბაზარი არა, არ მაცალოთ. ნახე რომ ხელები არის. ბაზარი არა, რას გეუნებათ, იცი, გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და ლაშას უაკ იქნებაო. ბაზარი არა. აბა. ო, არაფერი არ. ვერაფერი ვერ დავიჭირეთ, მოკლედ ჯერჯერობით, მაგრამ ვიდივართ მეორე მხარეს, რომელი მხარის უფრო დიდი იმედი მაქვს, ვიდრე აქეთ, უბრალოდ აქ ახლოს ვიყავი და მინდოდა აქიდან დამეწყო. სულ ეგარი და ეგ. მოკლედ უთებზოთ აქაურობას არ ვტოვებთ. წინ? რამოდენიმე მეთებზოს ჩაუვარი ახლა. რაცა გასაკვირი იყოს, მე მეკითხებიან ხო რაფერი დაგიჭერიო. სიდან ბიჭო, სიდან, რაფრა, მითხარი. სიდან ახლა ხანს მევედი. როგორც ჩანს, თევზის каранტინშია, მეგობრებო, ასე რომ stay home, my friends. არაფერი არა, არიჭირება. არიდებს, არ მაიდებს. რა ხაშებდი ვართ აი, ჩემს უკან ტყია. ისევ ტყია ძმა, ბაზარი არა. ამ სანაპიროს მინდა გავუყვე, ნახოთ რა გამოხდა. მაგრამ გულშემით ვიმშვიდე, მეგობრებო, რომ მართლა ვერავინ არაფერს ვერ იჭერს. წავედი ტყეში, შიგნით. აი ამ ნაპირებს გავუყვეთ ახლა, მე მგონი, კარგი იდეა იქნება. აი აქ. სანაპიროზე არ არის ნამდვილად თევზი. მეტყობა რომ ყოფილიყო, ერთხელ მაინც ჩამირტყავდა რაღაცა, მაგრამ არაფერი არ მოდის საერთოდ. მოდი, აი ეს კაი ადგილია, მოდი აქ ვცადოთ ახალ თევზაობა. ნახოთ რა გამოვა აი აქ. თევზის დაჭერა ერთია, მეგობრებო, მაგრამ სხვა გზა არ დამჩენია, ბუნებით ტყვეები. ბუნება ნამდვილად შესანიშნავია. მე განახებთ. თუ შემოვატრიალე ღონეს კამერა დღეს. აი ესე გამოიყურება ჩვენთან. ამ ტყეში ბუნება ძალიან ლამაზია. და მინიმუმ ეს მაინც შემჩება. აი აქ წავიდეთ ახლა, აქიდან ვცადოთ. საერთოდ ვაფშე ძრა არა თევზს, არ ვიცი რატო. საერთოდ არაფერი არ მოდის იმინა. მაშ. მოდი ჩადოთ აქიდან. ია, ჩორტი ესე.
აქ მეგობრებო დახტუნავს ერთი თევზი, სავარაუდოდ კალმახია, იმიტომ რომ ამოდის რაღაცა ჩაყლაპავზე ჩადის. სამწუხაროდ ვერ ვიჯერ ჯერჯერობით. არა თევზაა. მოდი შევცვალოთ მეგობრებო, აი ესეთი წითელი თავიანი დავაყენოთ და ნახოთ თუ მოგცემს რამე შედეგს. უკვე არ ვიცი, მე ხუთე თუ მეექვსე სატყუარას ვაყენებ სხვანაირს და მაინც არანაირი რეაქცია არ აქვს თევზს. როგორც ვიცი, წითელი ფერი უყვარს კალმახს. თუ ვცდები, დამიწერეთ მეგობრებო კომენტარებში და თუ ვიდეოს თავში აღვნიშნე, მაგრამ თუ რამეს მირჩევთ, რაიმე სატყუარა თუ იცით ან რამეს გავსი, იქნება დამიწეროთ კომენტარებში სახელი ამ სატყუარის, რომ შევიძინო. ასევე მეგობრებო, თუ ეს ვიდეო ავა 2000 ლაიქზე, ნუ ლაიქები კი არ მაინტერესებს, უბრალოდ თქვენი გამოხმაურება მაინტერესებს. თუ ეს ვიდეო ავა 2000 ლაიქზე, მეგობრებო, შევიძენ GoPro-ს, რომ აი ეს ხედით ნახოთ თქვენ და უფრო საინტერესო იყოს თქვენთვის ამის ყურება. მე მგონი სასწაული არაფერი არ არის, GoPro კიდე $400 როს ვახსენებ. ასე რომ თქვენს გამოხმაურებას ველოდები. აი აქ არის თევზი, აშკარა ჩემ წინა თევზი და არეკარება საერთოდ ამკეს. ხედავთ იმისა, რომ თევზს ვერ ვიჭერ, მეგობრებო, დროს მაინც ვატარებთ ნებაში. ოპა! ოპა, დიდია რაღაცა. ხვა რა, დიდია ხვა. კიდე ჩაგვიწყდა. ჩაგვიწყდა, ხეს მოედო. იძულებული ვიყავი გადამეჭრა. ძნელია, ძნელი, ადვილი ნამდვილად არ არის ამ პირობებში. როდესაც მაქსიმალურად ვცდილობ, რომ თევზი დაიჭირო და არ გამოდის არაფერი, როგორც ამ ცად, აი ეგ არის ყველაზე ცუდია. ესე გამოიყურება მეგობრებო ჩვენი სატყუარა. ნახოთ რა გაკეთდა. ბავშვობაში, როგორც იცით, ან ვინც არიცით, აბაშიდან ვარ წარმოშობით. ბაბუაჩემს დავყავდი, ოღონდ მართლა ხუმრობის გარეშე, ცხენის წყალზე. და სხვათა შორის ძალიან ბევრ ეგრეთ წოდებულ წვერად ვიცნო მე ამ თევზს. წვერას ვიჭერდით. ნუ ბაბუაჩემი მეკობრეობას მიყვებოდა, მაშინ არ მესმოდა ეს ტერმინები, მაგრამ ნუ რას იზავდი, ოჯახი იყო გამოსახული, ხო ასე. ჩააგებდა ხოლმე ლარებს და მეორე დღეს მივდიოდი და ხანდახან თევზი გვხვდებოდა ხოლმე. ასე იყო, ვა. ეთილი გადავინაცლო სხვაგან, ცოტა წინა ვიწიოთ, არ ვიცი, ნუ რამდენი ხანი შეიძლება ხარ ვიყო, მაგრამ საერთოდ არანაირი ძრა არა აქ თევზს, მინდა გითხრათ. კონდა ერთი მომენტი, მაგრამ გაუმაზეთ ის მომენტი და მორჩა. აღარაფერი აღარ ხდება ვაფშე. და სამი კარგი ისეთი ადგილი მომნახო, სადაც ცოტა სიღრმე იქნება. სანაპიროდან უცებრო სიღრმეში ჩადის, შეიძლება იქ იყოს თევზი.
რო ჯერჯერობით ვერ მივაგენი ასეთ ადგილს. მაგრამ ვეძებთ. ვინც აძებს ის ყოველთვის პოულობსო. თქვამი. არა, პირველი 2 საათი კი ვიძახთი, რომ არა უშავს მეთქი რა. თავარია ბუნება ამბავი საქმე, მაგრამ აი მესამე საათი რო დაიწყო უკვე. უკვე მივხვდი, რომ აზრი არა აქვს გაჩერებას. არ ვიცი. ცდი სხვა ადგილს, უბრალოდ კალმახი ყავთ გაშვებული და მაგიტო ამოვედი. ნუ შემდეგში წავალ ალბათ დინარეზე. და ვეცდები და ვიჭიროთ ბასი ან ვოლაი რა გამოვა. ამას მომავალ ვიდეოში ვნახავთ. მოკლედ, მადლობა რომ იყავით აქ. და იმედი მაქვს არ დაიზარებთ ვიდეოს და ლაიქებას. და თუ ახალი ხარ და არ გაქვს აქამდე არხი გამოწერილი, გამოიწერი არხიც. ხო, ასევე ყველაფერი ის რაც ჩამოვთვალე ძალიან გამიხარდება თუ არც მაგას დაიზარებ და დამიტოვებ კომენტარის სახით, რადგან ნუ თევზაობას რაც შეეხება, დამწყები ვარ, სულ ერთი წელიც არა არ ავსებზაობ და ძალიან კარგი იქნება გამოცდილი ხალხისგან კარგი რჩევების მიღება. არა, ვიდეოს დასრულებას ვაპირებ, სახლისკენ მივდიოდი, მაგრამ ერთი გადავაგდებ მეთქი. ახლა მთლად კალმახი არ არის, მაგრამ თევზი არის. მთლად ყველა და არ მოვსვით რა გიდა. ერთ ცალ დავიჭერეთ. გაია. ასეთი დღე გამოვიდა დღეს სამწუხაროდ, მეგობრებო, დიდი ვერაფერი შედეგი ვერ დავდეთ, მაგრამ გავედით ბუნებაში, დავათვალიერეთ თაურობა, ცოტა გონება დავასვენეთ. მე მგონი არ იყო ცუდი მაინც. კამერა რო გაფთიშე მერე დავიჭირე 2-3 ფიში, ну ნორმალური ზომები, ახლა 3 ფიში რა შეიძლება იყოს ისეთი. ფლატ პატარები არისო, მაგრამ შეიძლება ხელები იყო. მაიც кайიო. ბევრი სათქო არა დავკარგე, ბევრი ჩავჭედი. იმიტომ რომ მაგ ტბაზე არის ძალიან ბევრი ხეები თვითონ წყალში და ასევე არის ძალიან ბევრი ქვები. და ცოტა მძიმე სათქო არას რო უკეთებ, ძალიან იძირება წყალში და უკვე კარგავ მე, ან ქვასედება, ან ხეს და ვეღარ ამომაქოლებ. რო დაუყენო ცოტა მსუბუქი სათყოარა და მსუბუქი ეგრეთ წოდებული რა ქვია მას კანჯო როგორც არის მოგდა მაშინ რა ხდება იცი შორს ვერ ვიცვი ხოლმე და მისადგომი ერთი ორი ადგილია საიდან შეგიძლია კარგად მიუდგე სიმართლე რომ გითხრა მთელ ტბაზე შემოტყავებული მაქვს ეგრევე და თუ ცოტა შორს არ გადააგდებ აგდებ ისე იმ ხეებში და იმ ქვებში რაზეც ახლა საუბრობდი და მაინც დაკარგავ რა გინდა არ გინდა. თან ცოტა ხანი ხომ უნდა გაუჩერო რა ეს სათქო არა და როგორც კი უჩერებ იძირება ქვევით და შემდეგ რაღაცას ედება ვერ ამომაწონ. ეგ არაფერი მეგობრებო. ჯერ თელი ზაფხული წინ არის. დაგეგმილი მაქვს რომ ვინადირო კონკრეტულ თევზზე და არა ჩაოლებრივად ვითევზაო რაღაცა კონკრეტულ თევზი რაც ჩემთან ახლოსი შეიძლება მოიძიოს კაცმა და თელე აღჭურვილობას ავაწყობ ხოლმე იმ თევზზე რომ დავიჭიროთ ის თევზი და რა თქმა უნდა დავიჭიროთ უფრო დიდი ვიდრე ჩვეულებრივი პატარა ეს არის და ეს აბა